ვინც ტოვს, ტოვს ორი დღე ეზოები და გარეთ არ გამოსულა სხვათა შორის. არ იფიქრეთ რომ ჩვენ ვართ ბაკურიანში. ჩვენ ვართ თბილისში და ამოვედით ლისზე. მიმი თოვლი გაქვს რა? ხო ცივაო და რაღაც, ნუ ტბაში უნდა შევიდეო რა. და არ ვიცი რას აპირებს. ნახეთ ლისის ტბა არის გაყინული. წამო ერთი წრე დავარტყეთ და. აა, თოვლის ბაბუც არის. ამ წამს გავაიყეთე, კაია? <laughs> აჰა. ძალიან ორიგინალური. კაი ნამუშევარი. კრეატიული. ქართველები რა კრეატიულები ვართ რა. თოვლი მოვიდა და რეები გააკეთეს წეგრივად. შევედი. ოპა. აქ თბილა ცოტა. გამარჯობა. როგორ გააკეთე საფხერი? აი ის როგორ დადის ბორო, მაგრამ მაინტერესებს. თოვლის ბაბუების კორიანტები. რამდენნაირი თოვლის ბაბუა ვნახეთ. თან ნახეთ, ემოცია აქვს თოვლის ბაბუას. ძალიან მაგრები ხართ, ვინც ესენი გააკეთეთ. ცოტა იოსიფ ვისარიონოვიჩ. არა. არა. გლეხი ესეთი ქართველი კაცია მშრომელი. ეგეთი სახე აქვს ზუსტად. წავედით. პამ პარა პამ. პარამ. ვაუ, აი ესეც მესმის. ნახეთ რა მაგრა არის თან გაკეთებული. მე მახსოვს ესეთი თოვლი მხოლოდ ბავშვობაში. ვინმეს თუ გახსოვთ, თბილისში ესეთი თოვლი მოსულიყო, მოიწერეთ.